ახალი სიყვარული ფანავიზმ ეყურებ შევამკო სიყვარულით ოღონ სიცილიური აქცენტი აო ვენეციაში ვენეციაში რომ შეერნავდით ჯანკო ბარონის ფუნჯით მოხატე სიცილიანი მხატვრის პალიტრით ტუჩებს კოცონის ალი მოხატე ვიწრო ქუჩების ჯებირთა ხაზი გამოეკიდა ნავებს სვიარებს თოლიო მფთები გაშალა ნაზი მე ნიჩბეცაში ნიჩბიც სრიალებს დალალ მერების მწველი იარა შენი ფეთქავი სულის კვალია რომში ნაპონი გზნობა კი არა შენი სიცოცხლე ჩემი ხალია იტალიური სუნის დასაბამს ვენეციური ამბორი ქვია ჩვენი ცხოვრების გამლი ნასახლარს თვალსო რუსწორის პრინციპოს ტყვია 15 ცენტი ბრანცო ბერნინა ახტაგით მკვლედის გვაკუთხე წყვილა 19 ცენტი დიდო მეუფე მე მომიტევე თვითონ ხილა რომის ხედებით ხვდებოდი ღამით ტუჩებს ლაჟვარდად ქწოდა პომადა ტანგოც ვისეკვეთ ბიგლებში წამი სმენას ჩამორჩა ტრფობის სონადა იტალიური მათმანი გეცო კერდი დიდი მას მიწიერ შენი ტუჩებს ამგორად მეცვა უშენო ჩაის ფილტვებს მიწიებს